მიყარხარ ძლიერ ძლიერ რაც გადის დრო და ხანი მე უფრო მეტად მიყარ შენ პატარა და შენ შავი თმის ბუჩქი ეგ თეთრი შუბლის სერი თვალები გიშვისფერი მოღები ვარდისფერი შენ თითები მიყვარს ორი პატარა თათი ვიცი როგორ მიყვარს ოდნავ შეხებაც მათ ვიცი როგორ მიყვარს გამოუთქმელი ენით შენი გრძნობების სიღრმე სულის სიმაღლე შენ მე დარდიც მიყვარს შენი შენი ღიმილიც მათო მე ცრემლი მიყვარს შენი შენი კისკისი მართობს მე შუქი მიყვარს შენი რა არის მისი პასი მე ჩრდილიც მიყვარს შენი მზის დაბნელის მსგავსი მიყვარხარ ძლიერ ძლიერ მწვავ შენი ტრფობის ზალი მიყვარხარ ძლიერ ძლიერ მთელი გრძნობით და ძალით ხამით შემთახარ სიზმრად ფიფში შემთახარ დღისით გულის ცქერის ხმა მესმის შენი ხმა არის ისიც მიყვარხარ ძლიერ ძლიერ მიყვარხარ ცხადად მალვით როგორც არროდეს სარვინ არ ხვარები არის ეს სიკვდილს უდრის თითქმის ეს შეუძლოა თითქმის Bravo.